ფონდის და საჩოგბურთო კლუბ ეისის ორგანიზებით ღამის ჩოგბურთის ფესტივალი გაიმართა. ღონისძიებაში ჩართული იყო 50-მდე მოყვარული ჩოგბურთელი, რომლებიც A და B კატეგორიაში მონაწილეობდნენ შერეულ წყვილთა თანრიგებში. მოყვარული ჩოგბურთელებისთვის სხვადასხვა შეჯიბრება მთელი წლის განმავლობაში ჩატარდება. სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ყოველწლიურად ტურნირი უფრო მასშტაბური ხდება, ძალიან ბევრი მონაწილეა და ბუნებრივია ფონდი ყოველთვის იქ იქნება, სადაც არის სპორტის ზეიმი, სადაც არის პოზიტიური ემოციები, ბევრი ახალგაზრდა და რაც ყველაზე მთავარია, სადაც არის ძალიან ბევრი სპორტის მოყვარული. სადაც არ უნდა ჩატარდეს კარგი ორგანიზებით და კარგი ტურნირები, ყველგან მივიღებ მონაწილეობას, მარტო იმიტომ, რომ ხარი დავუჭირო სპორტის განვითარებას. მომეწონა სიტუაციაც ორგანიზებას, ყველაფერი იყო იმდენად იდეალური, რომ მე თვითონაც დავბრუნდი, კიდე ძველი ჩოგბურთელები დაბრუნდნენ და რავი, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყოველ წელს ესე ატარებენ და გვახარებენ ჩვენც. ყველა ტურნირზე უფრო და უფრო იზრდება მონაწილეების რაოდენობა. ყველა კმაყოფილი არის, ელოდებიან, როდის ჩატარდება ახალი ტურნირი და ჩვენც ვცდილობთ, რომ მათ იმედები არ გავუსრულოთ. ქრონიკა პირდაპირ ეთერში ზუსტად 10-ზე დაბრუნდება, იმედის ეთერს.